ყველაზე მეტად რა გენატრებოდა ონლაინ სწავლების დროს და ყველაზე მეტად რა ელოდებოდი დღეს? სკოლის დაწყება. ძალიან მენატრებოდა სკოლა. სკოლა ძალიან მომენატრა და მასწავლებელი. რა მასწავლებელი შევხვდე და კლასელებს? მასწავლებელი და კლასელები. მიუხედავად ცუდი ამინდისა, განწყობა ქონდა დილიდანვე ამაღლებული და შესანიშნავი. მეც და ჩემს მოსწავლეებსაც, იმიტომ რომ დავაკვირდი და რომ ხდებოდით ერთმანეთს, იყო უსაზღრო მონატრება და მიუხედავად ამისა, აი ეს მაინც ვესალმებოდით ერთმანეთს, ჩახუტებას მაინც ვერიდებოდით, იმიტომ რომ მაინც რა ვიცი, ვიცავთ წესებს ყველანაირად ვცდილობთ, მაგრამ კოვიდ მისალმება მაინც მოვახერხეთ ერთმანეთთან და აი ჩემი მოსწავლე მეუბნებოდა რომ დილასო რომ ავდექიო, დედასო ვეკითხებოდიო, წასვლის დრო არის? წასვლის დრო არის, ასე რომ დიდი მოლოდინით მოვდიოდით დღეს სკოლაში. ჩემი აზრით ამ ვირუსის ერთადერთი დამარცხების საშუალება არის ვაქცინა. მე მაგალითად გავიკეთე ვაქცინა ორივე დოზა. ჩემს ირგვლივ ყველა ოჯახის წევრები აცრილები არიან. რეგულაციების დაცვა და ვაქცინა არის ალბათ ერთადერთი საშუალება, რომლითაც შეიძლება დაუბრუნდეთ ადრინდელ ყოფას და შეგვეძლოს გაღიმებულებმა ჩავატაროთ გაკვეთილი და პირბადე მოვიშოროთ და რავის ჩვენს მოსწავლეებს ჩავეხუწოთ და უფრო თქვილად ვიყოთ ერთმანეთთან. ბავშვები თავს უფრო ლაღად, გახსნილად საკლასო ოთახებში გრძნობენ პედაგოგთან, თავის თანაკლასელებთან და ვფიქრობ დღეს ეს დღეც დაუდგათ მას ეს ნანატრი დღეც, ძალიან უნდოდათ რომ საკლასო ოთახებში ჩატარებოდათ გაკვეთილები, ენახა თავიანთი თანატოლები, პედაგოგები და ვფიქრობ ეს მარტო ბავშვებისთვის სასიხარულო არ იყო, ეს იყო სასიხარულო აგრეთვე მასწავლებლებისთვისაც. მოლოდინი მქონდა თუ არა დაწყების, ნამდვილად მქონდა, იმიტომ რომ აი აქეთკენ მივდიოდით, ისე ორგანიზებულად პედაგოგები ჩართულიყო აცრების საკითხშიც, გარემო პირობებიც ისეთი შეიქმნა, რომ უფრო შედეგები, ცუდი შედეგები, კლებადობა მიდიოდა და მე ჩემ უბრალოდ ვფიქრობდი, რომ დაიწყებოდა სწავლა, მქონდა ამის მოლოდინიც. შეუდარებლად ხალისიანი, მიუხედავად ცუდი ამინდისა, აი იგრძნობოდა ბავშვებშიც, მშობლებშიც, აი სხვანაირად მოტივირებული იყვნენ დღევანდელი დღის მიმართ. დღევანდელი დღე ემოციურად ძალიან დატვირთული იყო იმ მხრივ, რომ მოსწავლეებსაც ძალიან გაუხარდათ, რომ დაუბრუნდით აი ამ სივრცეს, სკოლის სივრცეს და ბავშვებიც მონდომებულები არიან, რომ გაგრძელდეს ისევ აი ამ მდგომარეობაში სწავლება, რადგან ბავშვები მოკლებული იყვნენ ურთიერთობებს, სოციალური უნარები არის მნიშვნელოვანი მოსწავლეებისთვის და დღეს ნახავდით ალბათ, როგორ სიხარულით შეეგებენ ერთმანეთს. ბავშვების ინტერესებიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ ორჯერადად აცრილები ვიყოთ, როგორც მასწავლებლები, ასევე მშობლებიც, რა თქმა უნდა, ყურადღებით უნდა მოეკიდნონ ამ საკითხს. აი დედას რას აკითხებოდი ხოლმე ყველაზე ხშირად? როდის დაიწყება სკოლა, მთელი დღე ვეუბნებოდი. ყოველ დღე ეთქებოდი, ვაღვიძებდი და ვეუბნებოდი. დედი როდის დაიწყება სკოლა? შესვენებაზე კლასელებთან ერთად როგორ ერთობი ხოლმე სკოლაში? ხეს და ბუჩს ვთამაშობთ. და კიდე ბევრამეს დასვენებაზე სულ რაღაცებს ვხატავ. ხან დერეფანში მგელობანას ვთამაშობ და ხეს და ბუჩს.